ცუდს რას ვიძახი, თოკო? არა, ჯანსული, არ გეთანხმები. მაირიკო, არ ისვი შენი ხმა. დააბლოკე რა, დააცე რა. ჯანსული? მოიცა. გოგო, შენი ხმა ცუდად ისმის. დაბლოკ. ვინ იუზერ? თავადაც ხომ უპირისპირებდი გოგო. მიდი ელენკა გაკოცე დროებით. მიდი, წარმატებები, მერიკო, არაფერზე არ ინერვიულო. მეც. მიდი. მიდი. იუზერ, როგორ გონია ეხა ეგ რომ ნორმალური არის? რას ქვია ნუდებზე როგორი აზრის უნდა ვიყო? წარმოუდგენელი რამე არის ეგ. მაგრამ წარმოუდგენელი არის ისიც, რომ სულ ვიღაცა ილანძღება, უკვე დავიღალეთ, აღარ გვინდა ისა რა ქვია. ლანძღვა გინება ხალხო, აქ ხო შეიძლება რომ გავერთოთ. არ საშინელებაა ნუდებით. ქოინი კი არა, რავი, არაფერი არ გინდოდეს ცხოვრებაში. მაგრამ რას წერდა ის რო წაშალეთ, ვერც მოვასწარი. აუ. კარგად. უბრალოდ ხალხო დაამთავრებთ რა, ანუ არ შეიძლება ამდენი შეურაცხყოფის მიყენება ადამიანებზე, ძალიან ტეხავს. კაცო, არ ვრთავ, არა. არ უნდა და სწორიცაა, თქვენ ფული გაინტერესებთ და ურთიერთობა არ იცით. თამაშობთ ურთიერთობებში. რატო გონია რომ ურთიერთობები არ იცი? ან აქ ყველა მითხარი. კაი გიხვეწები, გაჩერდით ხალხო, არ შეიძლება ესე გადავლა ქალებზე, მართლა ძალიან მაგრად ტეხავს. კაი დროებით. მოიცა, ეგ კუჩას უნდა გავუგზავნო. გზავნო. სალამი ყველას, ელეს და გელას. რა, მადლობა სოფი, როგორ ხარ? კი, ყველას ემტერებიან აქ, ხალხო, ნუ გონიათ რომ ვინმე კონკრეტულს ემტერებიან ყველა ქალს ემტერებიან და ყველა კაცს, არა აქვს მშვობა. ერთმანეთს ემტერება აქ ყველა. სულ არის კონცერტი. ბოლომდე ან ყველა მალაიქეთ გთხოვთ რა. ამჟამად რა ხდება? მოიცა და ეგ წერ რაღაცას. ეხა უნდა ჩავკეცო. ერთიანად დაწერე, ერთიანად და უცებ გავსა წავიკითხავ. მო მე მგონი ის დროა ტელეფონი მოტან და დაგირეკო. ხო რა გამოართვი რა ლელას თუ ძინავს. ალაიქებს. მოგწერე. მოიცა ალაიქეთ გთხოვთ სალამი გაბი. არა ნუ ახლა რა ხალხო კარგით რა აქ ყველას ყავს ის რა ქვია ლანძღავი. ხო ელენე ალბათ. მოდი ჩართე რა თამაში მოდი. მე მელოდები ამდენი ხანია ძლივს ჩავრთე რა. კარგად შენ როგორ ხარ? არა ხალხო არ შეიძლება ესე რა დამიჯ მართლა ძალიან ტეხავს. მე არავის ვინმეს ადვოკატი კი არ ვარ, მე უბრალოდ ზოგადად ამ პლატფორმაზე ვარ, მეც და ეკუჩაც და ჩვენ თვითონ არ გვსიამოვნებს თუნდაც ხვისი კონფლიქტი, რა მნიშვნელობა აქვს ვინ არის, ანუ არა აქვს მნიშვნელობა, იმაზე არ არის აქ შენ კარგად არ მსიამოვნებს არავის ლანძღვის მოსმენა, და სულ. არა, ძალიან არასასიამოვნო არის რა, ამდენი კონფლიქტი არ არის სასიამოვნო, ვიძაბებით ყველა, ჩემი მაყურებელიც, მეც, პრივეტ აგო, ყველა ვიძაბებით. და ძალიან არაკომფორტულად მაცვია. ალექსა ვოლიუმ აპ ყველამ დალაიქეთ მეგობრებო რა, ყოველგვარი ნერვების საშლისა და დრამების გარეშე, გართობაზე და დადებით ემოციებზე ორიენტირებულები ვიყოთ. სალამი გიორგი. ვინც სამები გვაკლია ყველას. გეწევათ. ალექსა, ვოლიუმ up. აღარ შემი. ხო, შემოვიდა, მადლობა. სამი ვარდი გვინდა. გიო, მადლობა, აკო, მადლობა, ორიც, ორიც, ორიც. ორი ვარდი და ყველა მილაიქეთ. არა, არ შემილია ისე ჯდომ. დაალაიქეთ. ორი, ორი, ბავშვებო. ორი. 98 კაცი. დამიუთეთ რა. ეს ვინ არის კი? ორი ვარდი. ორი ვარდი. ეკატერინე, მადლობა. ეტყობა თქვენ ძალიან დალაგებული ცხოვრება გაქვთ ცხოვრებაში, მეტი სანერვიულო არაფერი არ გაქვთ ახლა. მადლობა. და იმას შვებით რა, ილანძღებით რა. ბარბარე, მადლობა საყვარელო. ეხლა უფრო რა სუფში ხმალ მომიცი. რა? ეხლავე უნდა მოგცე შენ თავს ბიწავ, მე თუ კიდე არ მოგცე ხმა, ეხა მოიცადე. კიდე ხო შემიძლია, ისევ ანანასებში მომეცით ხმაო, გაჯმანამ, აღარ შემიძლია. აღარ მაგზავნინებს ბიჭო. აკო! აღარ მაგზავნინებს. ქურო გატო გახვედი რა გაკათიში და ეგე როგორ უნდა მოიგო ეხა შენ? ვინ? ანანასამ. იგი მადლობა. თან სულ ჩემზე ვითაა ხომი ანანასი და ეგ ქუჩას ხო ხედავთ? ანანასია ზევით. ლილი მადლობა. აი რა მართლა რა უკვე მადლობა სარი ძალიან დიდი. იო, არ დამეკარგო, შემოგვხედე ხოლმე, მიხარია შენი დანახვა. ყველამ დავალაიქოთ რა გეხვეწებით, 20,000 ლაიქზე ავიდეთ. With Amazon Music Unlimited, you can play all ბევრი ლაიქები გვინდა, ბერი ბერი. აკო, მადლობა ძალიან song after song with no ads in between. New customers can try it free for 30 days. Renew ყველაფერი კარგად იქია როგორ started? Just say Alexa. Try Amazon Music Unlimited. Try Amazon Music. ქალი ქალს აღარ გავს და კაცი კაცს. კაცმა არ იცის ეხა როგორ ვილანძღები მე. ნუ ამახვილებ რა ყურადღებას. ეხა ყველა ხელი არ წამაგებინოთ ალაიქით. არ მოეწყინოთ. აკო ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ისი ბავშვებო, ჩემთან გახუთმაგება ვის აქვს? აი გუშინ დაგვჭირდა გიო დევდარიძე ერთი არ აქცეს, რაც ცუდი ბინძური სიტყვა გამოუშვა ჩვენ მხარეს. ყველაფერი ასმაგად დაგიბრუნდა. ერთი ბავშვი ვის ნათი რა მითხარი გეხვეწები ვის არის? მგონი არავის არ აქვს, ვინც ეხლა გვიყურებს, ხო? გახუთმაგება. ხო, შენ მადლობა. შენ ღრუბელი გაქვს. აი მე ცისად ყველას აქვს გახუთმაგება. ბოდიშ ბოშბო დამამთქნარა. ეგ ვიდეო სავარაუდოდ ვიცი, ბევრმა ჩამიგდო უკვე. დღეს ადრე გავიღვიძე გელას და ელენე ისე მოგშივდა იმის მერე თუ აღარ? ალექსა? ხო არა მონდა. არა მე ლუკმა არ მიჭამე, თითქოს ოდნავ რაღაცა შეასავეთ და იქნებ მე ვარ არანორმალური მეთქი მაინც ვფიქრობდი. და მე ძალიან, მაგრამ ჭამ. ეხა რო გავა, თვითონ ცოტა ხანი რომ ეძინა და. აკო, ვცდილობთ, აი დედას ფიცა ვარ მართლა გულახდილად ვიძახი, რომ სულ ვცდილობ, რომ პოზიტივი გვქონდეს ლაივში, რომ თუ არ გვართ ეგეთ ხასიათზე არ ჩემოვდივართ ლაივში. ნუ აი რაღაცა ძალიან და არ შემიძლია რა დაძაბულობა და ნერვების შლა რა. ხო. კი. ეგ მოგვარებული თემაა, ნათი. აუ დღეს 2 საათამდე თუ არ გავედით ოცელში, ორში გადაგვანგრევს. პროსტა ძალიან ბევრი ადამიანი მეუბნება, თუნდაც ჩემიანი, რომ ლაივში შემოსვლა ვაფშე აღარ უნდა. ანუ აი აღარ სიამოვნებს აქ ყოფნა, იმიტომ რომ სულ ციკოშ მადლობა. აი თუნდაც რომ თუ გაქვთ მართლაც მაგალითად ვინმეს ან ნუდები მართლა, ან რაღაც აი როგორ შეიძლება რომ მაგითი დააშანტაჟო და უთხრა რომ აი ეხლა შენ ამას გამოვიდა ვარ. აი რა, არ არის ადამიანობა არ არის პირველ რიგში. მადლობა ვინც გამომწერეთ. ორი ვარდი გვინდა რა. და მაგას რო დაუდებენ რა იქნება მაგით ხარით რომ აი რა სიბოროტე. ხა, მადლობა გიგი. რო ხალხი მოვიდეს. ერთი ვარდიც რა, ერთი გვაკლია. სალამი. ამემშვიდობ სოფ, მადლობა. ერთი ვარდიც ვერ შევ. აა, კი, მადლობა. აი 99 კარგი. რა ცოტა თამაში უნდა წაგვივიდეს თუ არა? რა თქმა უნდა. ვინც როგორია, ისეთივე მაყურებელი ყავს ისე სოფის სხვათა შორის, რო იცნობ. კი, ეგეც არის. ჩემი მაყურებელი არასდროს არავისთან არ გადადის, სულ რო გამლანძღონ და სულ რო შეურაცხყოფა მომაყენონ, მაინც არავისთან არ გადადიან და არ ლანძღავენ და არ აგინებენ, იმიტომ რომ აი რა მშვიდად ვზივართ რაღაცა არაფერი და არ დაკვირვები ხარ ვიღაცას რო ჩართავ და გადმოდის გიჟი საზოგადოება. არასდროს არ რო ჩართავდი ხოლმე სასწაული ხდებოდა ჩემ ლაივში. აი ვის რო ჩართავდი? დეკოს დაუნდობელს ვერ აუდიოდი. შეიძლება, კი. რაღაცა კატასტროფა, რაღაცა სიგიჟე ხდებოდა. მაგრამ ხო მე აღარ დამიძახო. იუზერი, მადლობა გულებისთვის. მარაზმია იმ ხო ეკატერინეს ძალიან ბევრი მაყურებელი აკლია, იმდენი ყავს ბლოკშიო. ვაფშე არავის არ ბლოკავს თითქმის ეკატერინა თუ ძალიან უპირატესობა არ დაწერა. არა, ძალიან ბევრი მყავს ელე ბლოკში, მართალს იძახის. ძალიან ბევრი დაბლოკილი მყავს. დაახლოებით 2200 კაცი მყავს დაბლოკილი დაახლოებით. რატო ხო რა გაგიჟებთ? დამიწერა. ეხა ვინ თქვა, ალბათ ეგეც დაბლოკილი მყავს? ალბათ, ხო. არა, კილო არ ახსნა არავის. მე მაგალითად აბსოლუტურად ყველას ბლოკავ. აბსოლუტურად ცოტა არასასიამოვნო კომენტარზეც, იმიტომ რომ არ მჭირდება ადამიანები, რომლებიც არ არიან დადებითი პოზიტიური ადამიანი. მე ეგეთი მაყურებელი არ მინდა. მე ჩემი 20 კაცი მიყურებდეს და ძალიან კარგი. როგორ ხარ? რა არა აქვს აზრი ახსნას კაცო. ვიკა, შენაირად დღეში მიწერს მინიმუმ რავი 300 კაცი და 300-ვე რო დავამატო, ვინც საჭიროა იმას ვეღარ დავამატებ. მიაქტიურეთ კომენტარებში ხოლმე ისე წერეთ რაღაცები, მერე უფრო for you-ზე ვარდება ლაივი, რო იცოდეთ რა. უფრო ისა აქტივი აქვს რა. და ლაიქები და კომენტარებიც ხვდავს ლაივს რა უფრო. კაი რა, ლამაზი ვარ რა ვარ. არა მადლობა. იცი რა, თუ მერე ოთხში იქნება ვინმე, ვაიმე გო გაგიხუთ მაგა. მადლობა. აუ რა მაგარია რო ახუთ მაგებს. მადლობა ძალიან დიდი. რა ჩავარდა? სად ვარ მე პოზიტიური? ხო და დაგბლოკა. შენ ხო პოზიტიური ხარ, იმიტომ ხარ აქ. და ჩვენ რა რომ თქვენი ვარდება. და ჩვენ რა რომ თქვენი ვარდება. ვერ გავიგე რა დამიწერე დიდელი. რა ვარდება? Say yes to me. მე ყველა მყავხართ კარგები შემოკრებილი, არავინ უზრდელი არ არის ჩემთან, არავინ ტუტუცი არ არის, არავინ არაფერი მსგავსი, არასდროს სხვის ლაივში არ გადასულან და არ ულანძღიათ არავინ და არავის ხალხი. მე თქვენით მართლა ვამაყობ, აი ნებისმიერი ჩემი მაყურებლით. 1 2 3 მეც გილოცავ მრავალს. იცის, მაგრამ უბრალოდ სიტუაცია არის შემდეგი. აზრი არა აქვს ეგეთი ხალხის ყოფნას და ყოლას, რომელიც ილანძღება, რომელიც არის აგრესიული, რო არ დაბლოკო რა, აი რათ გინდა? მითხარი? იმიტომ რომ აკაუნტს გაუფრთხილდე რა. მაკო, თქვენობით უმელაპარაკები. შენობით მომარ. რატო? მადლობა. ეგ ისეც ხო იცი ციკუშ. რამდენჯერ მithქვამს ეგ? მილიონჯერ ალბათ რო რავი. მე ყველა ადამიანი ეხაც ესე ჯობია არ მგონია თქვენზე ზდილობიან. ჯობია ეკაუნტს უგდებს. არა ვიცი, მაგრამ მერე ისინი მაინც შემოდიან პელე, მიუთს რომ მოხს ყველა ლაივში ხო? მიუთი, მიუთი, მიუთი იღლებ. გილოცავთ. წმინდა ნინოს ძალა და მადლი შეგეწიოთ ყველას აბსოლუტურად. გავქნათ. გვიწევს. ყველაზე ისეთი პლატფორმა არის TikTok-ი რა. ანუ აი განუკითხაობა ხდება მართლა. ჩემგან არავინ გადადისო გუყა წერს და გადმოვედიო და ვლანძღავ. ყველა მალა იქეთ გთხოვთ. მიყვარხარ თიკუშ. მადლობა ტყის მგელი. Alexa, play next. დიქტატორი უჟმური და ეგოისტია. ვსო, მოგვ სასწაულებს წერს. ჩემზე? დაკლური თამაშები, აბა რა. მე ვარ დიქტატორი, ხო? აა, იმიტომ ხარ ჩემ ლაივში ერთი კვირაა თვალით ვერ გხედავ. აა, არ შემოდის ელენე, ორი ვარდი. ხო, შემოიხედავს, გადის, შემოიხედავს, გადის. ხან თავი ტკივა, ხან სურდუ აქვს. აგო, მადლობა. ხარა აქ, ხარა აქ. არ ელევა რა მიზეზი. ორი ვარდით. ორი ქულა გვინდა. I'ma make you feel alright. Come on, baby, just party. ლამაზი კი არის, მაგას ვერ დაუმალავო. ორი ვარდი რა, ვარდი არა მაქვს რა. უკვე ამეშალა ნერვები. დავით მადლობა. აჰა, ნახე, ეხა ეს იუზერი როგორ ვერ უნდა არ უნდა დავბლოკო. ეს საზიზღარი, ეს გააქრეთ გიორგი. ეს ამოწყვეტილი ყველაფრიდან. ფუ შენ კაცობას. აი ადამიანს სულად ყოფნას არ უჯერებდნენ ვაიმე დედა. გუკა რა გჭირს გუკა? დღეს რა გჭირს? დღეს რამეს მოიფიქრე, დღეს წნევა ექნება. თერმომეტრის სურათი უნდა ჩაუგდო ხოლმეო, არ გაჭრის. გათბობას რომ მიადო სამ წამში ავა ტემპერატურა. არა ნუ გაქრება ხო, მაგრამ საზიზღარია რა, ეგეთ რაღაცას რო დაგიფიქროს რა. მაგის ხელში წნევა მაქვს ქვიო. ეხა ნიკა შემოვა, ნიკა იმას დაუწერს ჩემზე და ესე. ნატალიკო, მადლობა. ვინმე არ არის ელენე ლაივში? თან ოთხშიც ვითამაშ. მამუკი! როგორ ახარ? მადლობა დიდი. რავი, როგორ არ არიან, თამაშობენ. ძერს კი ელენკა, აპარ პრივეტ, როგორ ხარ? ეკუშაზე გვიждებიო ნატალიკო მიწერს. მოვედიო. აბა დღეს რას აწუხებ? აგო! მადლობა. სალამი ჯაბა როგორ ხარ? მეც მამუ. გვიყვარდა. ქაჯმენას რამხელა ლეველი ქონია, კაცო, რო შემოანათა, ვიფიქრე არ იქა მეთქი და ეს ქაჯმენა ყოფ ეს ანანასი ნახე რა დღეშია. ანანასა ხო? ანანასა პირველი ტიკტოკერია, გოგო. 8 წელია ტიკტოკზე ზის. ანანასა ეძახე და. ნუ ეხა რამდენი ხელი უნდა წავაგო, უკვე ძალიან გამოიყვანე ვიღაცა, ამე იყო 25 წელიო. არავინ არ არისო. ვიღაცა თამოა, მაგრამ არ ვიცი ვინაა. ეს ის გოგოა, ნუ მარტო თამოა, მეტი არავინ არ არის. მამუ, პრივეტ. სალამი მიშა. ხო, წავედი მივხედო ჩემ თავსო. არა, რამდენი წელია ხარ ქაჯმენ? აგო, მა ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ეგ არ მოდის ანანასა ლაივში? დედა რა დაწერა, ჯუდუ შენ დეგენერატო ვიღაცა ხარ. წყევლა? ქაჯმენას დაუწერა რა. 4 წელიაო ქაჯმენა. აქ ვარ. ხო, გითხარი, დიდ ხნის არის. თან ალაიქეთ, რომ for you-ზე იყოს ლაივ. ქაჯმენა, შენზე მეტი წელი ვინმე ყოფილა? კი, გოგო. ალი და გუჩიტეჩი იყვნენ როდის, იცი? აა, გუჩიტეჩი ძველია? აა, ალბათ რა ვიცი, ერთი 7 წლის. სალამი გოგოებო, როგორ ხართ? 7-ის ალბათ. შენ როგორ ხარ, ქალი? კარგად, მადლობა. მოიყვანოთ ვინმე რა, ია მადლობა. ნახავ, მოიცა. New customers can try it free for 30 days. Remove automatically from ნიას ნაწნავები მოვა, ნეტა? ეგ არასდროს არ მოდის და ვერ გავიგე. არ მოვიდა. აჰა, ხო გითხარი. არ მყავს არავინ ხო. აღარ თამაშობს. ხო, აღარ თამაშობს. თმას აკეთებს და ასცანია ხოლმე. ხო, მაგრამ მაშინ გათიშოს ინვაითი. ხო, რა ვიცი, რაღაც ხო, შეიძლება არ ვიცი. არ მყავს არავინ გიორგის გარდა. გიორგი ვინაა? ჩემი მოდერი. მაგას აქვს მარტო ლაივი ჩართული. ეკუ ჩვენც არავინ არ მე და ეკუჩას მე მგონი ერთი და იგივე ხალხი გვყავს. ჩვენ სულ ერთი და იგივე, კი. რა ტუშს ხმარობ? კონტურს ხმარობ. მთლიან ტუჩზე. პომადები არ მიყვარს. ხო გითხარი. აუ, სად არის ეს ხალხი? ვა, ბარმაგლოტა მოვიდა. ვინ? კარგად შენ როგორ? დეჟა. ბარმაგლოტა ხარ? Keep me coming for you. არა. მოვიყვან გიოს ერთი ორი ხელი მაინც დაგვიჯდეს. იმედია სურათით არ არის. მიხოჩუ. აუ არა, დაბლოკილია. აუ, ბლოკა ინსტაგრამ, ბლოკა ფეისბუქ. ბლოკა, ბლოკა, ბლოკა იქნება მერე სალი. უკვე გცნობ არმანდიტო, გიცნობ უკვე ხვდები? გიცნობ. სხვადასხვებს ვხმარობ, რა ვიცი. ნატალიკო, მე არ ვიღებავ ჩემით თმებს, ფერი და ის არ სალონში არ მახსოვს ნომრები. მაკის სპაისი, Golden Rose-ის 504 და კიკოს ცვლი რა, რა ვიცი. აი ხა პროსტა რომ დავანახო კონტურები, აი ალბათ რა ვიცი, აი ყველაფერს და ყველა ორ წამში. აი ეს არის მარტო კონტურები, რასაც ვხმარობ. აბა გიო. ფული გაცოცხლე რა, მოიცა ბოქს დავდებ. არც კონტურს არ ვხმარობ და არა. 33 ნომერია კიკოსი. Golden Rose-ის 504 და. 1, 2, 3, 4, 5 მაქვს ნაყიდი, ისე რომ გაუხსნე. და მაკის spicy B25. მაგრამ რავი 70 ლარი ღირს და არ გადაიხადო მაგდანი ამაში რა. მე მჭამ ჩვეულებრივად, ანუ მჭამ. და ესენი იაფები ღირს, ეს კიკო მგონი 25 ღირს და ეს მგონი 8 ლარი თუ რაღაცა. აუ, რა დღეში არიან შეხედე. ამონახეთ ვინმე. ვაფშე ყველა ჩართვა. ავამინე სტანი, მადლობა. ცისარტყელა ლაივშია? არა, ცისარტყელა თამაში რო არის, ყველა თავისთვის რო არის. აა, ხო, ჩართვა თუ გინდა ერთი ხელი, სანამ მოვა ერთი ხელი ეგ ჩართო, თორე არავინ არ არის ვაფშე ჩემთან რა. ხო, ეგ ჩავართოთ. რა, თორე აღარ დაალაიქევენ მე. აჰა, სოლო მატჩ. ლევი არ თამაშობს ოთხში და თან კიდე ეხლა თამაშობს და რატო ლევი ჩართე, ლევი ჩართე, ლევი ჩართე, დავიღალე. მოწონთ ალბათ თქვენი დუეტი და მაგიტო. ჩართე უყურეთ. დავალაიქოთ. გამოკითხვა უნდა გავაკეთოთ მაშინ. ვაიმე. Make me complete. ნათი ყველაფერზე ნუ ამიუთებ რა, უკვე მესამედ დავინახე, რომ არაფერს ყველაფერზე დამიუთებ, იმას შვება აფერხებს ლაივ ჩემთანაც გაითვალისწინეთ. ისედაც არა მაქვს აქტივი და ეხა მაგაზე რომ ლევი ჩართეო, რატო დაამიუთე, ხო არ შეგვაგინა. I'm getting older. ნახევარ-ნახევარი ხმა არ შეიძლება დეჟავუ? ჰა? გავიჭრივე, ხან ყავას ხო, ხან წყალს, ვერა ვარ მე კარგად. მაშინ ვაფშე გავთიშავ მაინც. მაგაში მე მონაწილეობას არ მივიღებ, გამანებეთ თავს. ხო და მერე ბრეჟნევას რო გავარ, მაგას მიწერს 80% TikTok-ზე და მაგის გამო რატო ამიუთებ? ყველამ დაალაიქეთ და მადლობა თეთრია. და რა. ბალო, მადლობა. არ ვიცი ხა არჩევნებზე არ წასვლის უფლება გვაქვს და ეხა ამაში რო არ მივიღოთ მონაწილეობა, მაგის უფლებაც გვექნება. ცხრა ქულა გვაკლია შესავსებად, ცხრა. ცხრა ქულა. სალამი გელა. აუ ვერ შევავსე. მადლობა, მადლობა. დავალაიქოთ ლაივი, ლაივი, მოვიფლაყვეთ. კარგად შენ? თქვებს აგროვებენ ესენი და So I don't will somewhere only we know. კაცო, გიორგი, შენ თვითონვე დაუწერე, მე რატომ მიწერ მაგას? Love, love, love. ყველა მალაიქეთ რა. თქვენი არა გირიასა. არ გავაჩაროთ ლაიქები ბავშვებო, დავალაიქოთ და არ დავამიუთოთ არავის. თვითონ ორივე ძალიან პოპულარულები ხართ ბავშვებში და ის რა ქვია, შელვიც. ნეფარიძე ეკატერინა. რა ნეფარიძე ეკატერინა. ეგრე ქვია ხო ინსტაგრამზე და ფეისბუქზე. Decide what to play. გვარი და სახელი. აი მე სულ არ მინდა დალაიქება, ეხლა უეჭველი დაბლოკილი ყავხარ და გინდა რომ აქედან პოჩტალიონი ვიყო, დამანებე კაცო თავი და გადადი და დაუწერე. რა ხდება, სალი? ვიღაცა მიწერს ეკუჩაზე პირადი ნახოს, პირადი ნახოსო, უთხარიო და თვითონ რატო ვერ უწერს ეხა? აი მე. უეჭველი ბლოკშია შენ და როგორ ხარ? მაინც არ ბექუშ როგორ ახარ ბექა? Bar is where I go. ბოლო ადგილზე ვარ. არა, კარგად, ბექა, მადლობა. არა, იქ არ იქნება. Girl, you know I want your love. Your love is what I need first. მე ხო პირადი ექიმი ვარ. ოჯახის ექიმი ვარ მე. სალამე. ისე ყველა სალამე მადლობა. გიო, შენ ადგილას წავალ, დავიკარგები, ვაფშე ვიტყვი არ ცალია. კარგად, ლუკი კისე როგორ ხარ? ჯიმი პრივეტ. ბექა. მადლობა. I'm in love with the shape of you. Push and pull like a magnet. გიო, მოიმიზეზე ხარ, რომ უნდა ვიმუშაო თქო. კარგი, მადლობა. ო, ვაფშე გიოს ბრალი. ვარ? ყველამ თითი მიაწკაპეთ ეკრანზე 30,000 ლაიქზე უნდა ავიდეთ. ცოლი მეძახის მოვალ მალე. ავაგეთ რა. სალამე. წავაგეთ და მე ვარ, მე და შენ ვართ ერთი და იგივე ქულაზე. ზუსტად ელენე. ვა, იქ ის ნიჩია დამთავრდა. ბექა მადლობა. ჩემთან სამში თამაშს არ მიჩვენებსო, ხალხი მიწერს. მოიცადე. ვერ ხვდებიან მე მგონი თამაში რომ მიდის. ერთი მოთამაშე ხო მადლი იქნებოდა ეხა სად არიან? აბა არ არის რა. გულინ მომისმინე, მე გეუნებით რომ არ დამიძახებთ ეგ და თუ დამიძახებთ ისევ დამიუთდებით. რა. არ არის ჩემთან არა. არ ჩემთან. არა. სიამოვნებს და ვსო. თამაშობ. ვიღაცა მყავს გული მიგრიაული, ვინ არის არ ვიცი. სალამი ხოსკი. ღვინიაშვილი მიგზამიდა წეღან და არ ჩავ. მარიამსა და მადლობა არმანდიტო. მაგრამ შენ სხვანაირად არ გობლობ სხვანაირად, ანუ ყრუ ხარ, გეუბნები რომ არ მსიამოვნებს და შენ ეხლა ჯიგრულად დამიძახებ თუ მეგობრულად არ მაინტერესებს. რაცა წამოწამე. დებილი გოგო ხარო. ჩემნაირი დებილი ყავდეს ყველა გარშემო. დაბლოკირვა გეშველებოდა. კოკოშ რა შვები სალამი? სერენა მოვიყვანო? მოიყვანე, ქალ თუ ვინმე არის ალიკო მოიყვანე. ეცი. ელენკა სულ ნუხიყვი. ნერვე. სერე, შენთან სურათი ვიმე? მიყვარხარ. ამ წუთას ჩავრთე ის საერთოდ არავინ არ ამყავს. გამარჯობათ გოგოებო. გამარჯობა. ანუ რო ვითამაშო აზრი არ აქვს, აი ერთი ადამიანიც არ ამყავს და სხვა ნახოთ ჯობია. აზრი არა აქვს, თორე რავი გავჩერდები. კაი, მოდი ერთი ხელი ვიქნები და წავალ მერე. მოი. მოვალ. სად არის სერენა? მოდი აქეთ. მოდი, მოდი, ლამაზო, მოდი სადახარ? ჟვანო, სალამი ჟვანო. ე კამერაც უნდა ჩამართვევინოს ეხლა თორე სალის ისი არ უყვარს. თქვენ რატო გიყვართ ისინი ფოტოები თორე? გაგო, არ მუშაობ რა და დავწექი ნაადრევად. მეც კი მინდა რომ წამოვწე ეხლა. რა ვაკეთო აბა? უმუშევარი ადამიანი რო იქნები სახლში? რა უნდა გააკეთო? ბავშვებო, დავალაიქოთ რა. ის წინასწარი იცი? სალთებში მიყენია ხოლმე მე. შოპი? ხო, კოკოშ, გვიშლი, გვიან ჩავრთე ჩემო პატარა, როგორ ხარ? გოგო, ისა, შენ გახუთმაგება გაქვს, ხო? ანი. შენ ხო გაქვს გახუთმაგება? გუშინ მგონი გადმოგიზიარე. ხო, თუ რაღაც ეგეთი იყო. ხო, თუ არა? არ ვიცი, კი კვირაში არჩევნები, გამანებეთ თავ. ყველამ ბავშვებო, დავალაიქოთ რა. გიორგის ბრალია ყველაფერი, გრძელი ენა რო აქვს. რა არჩევნებია გოგო? რა მათე? დეჟავუს და ტყუპს ვეუბნეოდი, რომ ეს რა ქვია, დეჟავუს ვეუბნეოდი, რომ მეთქი როგორ პოპულარული ხარ, მეთქი ჩემ ლაივზე თქო და ეხლა ტყუპი გამოვიდა, რომ მეც პოპულარული ვარო და აბა რომელი უფრო პოპულარული ვართო სალის ლაივზეო არჩევნებს ვარდები. ანუ მეც მადლობა ბავშვებო ყველას. ვარდები 4 4 4 4 ჩადით ეგ ქუჩასთან და ერთი ამოდით. ვარდი, ერთი ვარდი. მარიამ აქ ხარ? მარიამ წეღან გავთიშე ლაივი და თავიდან ჩავდე რომ გამომიგზავნე დავინახე. აა გასულია. მადლობათ. გრაფი მადლობა ვარდები რა. ძალიან დიდი მადლობა მახსოვს. მადლობა ივგელი, მადლობა. ორიც, ორიც ეგ ქუჩასთან გადადით. გვინდა ვარდები რა. ორი ვარდი გვინდა ბავშვებო. გრაფი, მადლობა, ერთი ჩადით ეგ ქუჩასთან, ერთი ერთი შევავსეთ ისე ხო, იმას რო ჩავირთვები, იმის ფილტრი უნდა დავიყენო, თვითონ რაც უყენია ხო. საალო, როდის არის არჩევნები ხვალე? არ ვიცი. გავანებოთ ანუ მეც შემიძლია მონაწილეობა, ხო? კაკი, როგორ ხარ, კაკი? რაზე? ხო. არჩევნებში. რაზე? სხვა რომ იცი? ხო ძალიან. და ვიცი რომ შენ გვიძავს ხოლმე გვიან რომ მომდე და იმიტომ იმას გე. გუში ჩავთე ოთხის ნახევარზე. დამიხარდი რო დაგინახე და რო გიპოვე TikTok-ზე. ხო ხარ კარგად? კარგად, რავი. ჯერ რა შვები? ხედავ რა ტიკტოკერი გავხდი ცოტა. არა, ცოტა არა, პირიქით შევეშვი უკვე. თორე ძალიან ვიყავი. მოდი აქ. სალამი, სალამი ჭაფო. კახელი, მადლობა ძალიან დიდი. Love you so. გიო, თუ ლაიქები არ ისახება, ესე იგი ხარ. სად მოიქე ეს? შენი ატეხილია ეს ყველაფერი, სად წახვედი? კარგად, კარგად, შენ როგორა ხარ? არ დამთავრებულა, ეგდეო. მადლობა ძალიან. ეგ კინო არ არის ეს აბა. ხო, მაგაში. რაღაცა ელენე ძალიან არ მომწონს ჩვენი ხოთზე ვარ. ძალიან მოდუნებულები ვართ რა ლაიქებითაც. მერე გამოფხიზდი ეგ უზე ვიყავი? მე მეტი რა ვქნა, მე თავზე მიძალა არა აი მაქვს. იწყება დილის აერობიკა. რერუ. ძალიან ხშირად აღარა ვარ მე ლაივში, იშვიათად. შენ გაგრძელი ენა ბიჭო შენ? დილა მშვიდობისა ყველას. გიორგის და გამატე ჭაფო. ალექსა? მოდი ალექსა next. ტყუპები რო გავლე ეხლა. ეს 35-იანი მაქვს და 20-იანი ეს აი გრძელი ენა რო აქვს. Alexa next. Love you გოგო, love you. არ მაქვს ეხლა მუსიკები მე ჩართული. შენ ძალიან love you. ხო, მივხვდი კოკოშ. პრივატი გაქვს? მივხვდი. მოდი ერთი ხელიც და რაღაც. I'm unstoppable. I'm a force in the wind. დაფოლოვე ხო და. სოფი ბაჩუნია რო უწერია ჭაფო დააფოლოვე რა გულო. ხო. მადლობა გიო. ყველამ დავალაიქოთ მაინც გთხოვთ, ძალიან ცოტა ჭაფო სოფო დააფოლოვე ჩემი მეგობარი არის. Unstoppable. გთხოვთ, ალაიქეთ რა, ერთ წამში მოვალ. არ ვიცი თავს ვიკლავს, ანუ ხუმის იქნება დავანებეთ თავს. ყველამ ალაიქეთ გთხოვთ რა. ნახე იმან მოგვისყიდა კარტოფილები. დაიცადე ამის მერე გამოდივარ და გესტში ამოდი. არ წახვიდე. რას აკეთებ რო? აბა რა გინდა? სალამი დელი, როგორ ახარ? რა ხდება? პრივატი ექნება და დაგეთანხმება მერე ჭაფო. პრივატი აქვს. როგორ არაფერი, აბა რა არა. ხუთმა 100, დეჟაუ 500. რა არ გინდა? გესთებიდან 30% დაგერიცხებათ საჩუქრის მაგ. აა 1000-იო. დეჟაუ აწიე ცალკა, ასე გეწერა. ერთ კვირაში მეყოლებ. Unstoppable today. Unstoppable today. დაიცადე ერთი წამი და გამოვალ ხო. ჩვენი მთავრობასავით რო გვატყუებენ, თან ვერც ერთი ვერ ეჩარჯდება მას. შვიდი ვარდი გვინდა აქეთ იქით გამოვღიზდით რა ყველა მალაიქოთ. და რამდენი ვარდი გვინდა? შვიდი. და ერთი არ გვივერო. ნი მარტო საათიც რო უყო შემადღდი. გვაქვს, ჩავიდეთ, ავიდეთ. ვარდები, ვარდები. კაი. ორი ვარდი, ნინი, მადლობა ისე ბრტყელა, მადლობა ძალიან დიდი ორი ვარდი გვაკლია, ორი. არა. კაი სულ. ტყუპიც ვერ ეგ ორი ვინმეს არ გაქვთ? აუ, ორი ვარდი და ეგა. არ გაუჩნდებათ. ტიკტოკი ვერ ეჩარჯდება. არ იყო, მადლობა. ვერავინ. შენ ძალიან მაგრა იყენებ ცისარტყელა ემას, რა ქვია. თუ ვერ დაიძინეთ არამე დამირეკეთ რო გინდა. მადლობა, ხონს კი გაიხარე. სოფ, მადლობა, გულო არ გინდა გაჩერდი. ცისარტყელას ჩემთანაც ქონდა, მაგრამ აღარ აქვს. კაი. წავიდა იქ ორში რა. აუ, გახუთმაგება გვაქვს. ხო, მარიკუნამ დადო, მაგრამ ყველა დავდეთ მე მგონი. ვაიმე, მე მგონი კი. არა, ჭაფო არ ვარ. აუ. გავაფუჭეთ გახუთმაგება. გავაფუჭეთ, კი. აა თქვენ ვერ იყიდით. ხო, აი. მაგრამ საქართველოდან შეუძლია ვინმეს რო გიყიდოთ. მაგრამ ნუ სხვათა შორის ნინი არავინ არ ამბობს. ნინი მეუბნეოდა რომ თვითონ ამერიკელები საიდანღაც რეჩარჯდებიანო რა და ვერ გავარკვიე უნდა გავარკვიო სალამი დრო იმას ხო გახუთმაგებას ხო? მაგაზე იძახი. ხო? არა, მე BMW-ს მოყვარული მანქანა არა, მოყვარული არ ვარ. ამიტომ გიგი. ეგ გული ისე გაქვს, რომ გიორგი გონი ხარ სულ. კარგად. არა, და მაინც გიორგის მეწო. რას მეკითხები თორნიკე? სოფო. ხო, ვავიწყდება ხო დრო და დრო. მე წამოვიწყე? მე დეჟაუ ჩავჩუქჩული და ტყუპი რო შემოვიდა ტყუპმა ეგრე აზრი არა აქვს ჩემი იცი რა? იცი სალემ რა თქვა? Hi. კაი იდეა მაქვს, აბა თათია. How are you, Corny? ყველა ხელი უნდა წავაგოთ? ესე ძალიან გონია შენ გეც. ანისაც ეგრე გონია. ყველა ხელი წავაგეთ საერთოდ. დავიშალეთ გოგოებო. მადლობა ძალიან. კარგი კარგად საღამო. გოგოებო, დროებით. კარგად სერე. კარგად, კარგად. აუ, რამდენი ხალხია, ჩემი ყველა თამაშობს ვაფშე. მეც ეს ჩავრთათ. კაი, არა უშავს, ვალაიქოთ რა, აქტივი მაინც გვქონდეს.. ავიდეთ 40 კ-ზე რა. სალამი. ჩამრთეო. არა ვერ ჩაგრთა, არავის არ ვრთავ, ვისაც არ ვიცნობ. დაური საედან? აუ. ყველამ დაალაიქეთ, გთხოვთ. პრივეტ, ჩაზმიკ, როგორ ხარ? სალამი შორე. მოიცა კახელო, ეხლა გეტყვი, რამდენი ლაიქი გაქვს? 2100. მეც კარგად. რა თქმა უნდა, კარგად. კარგად თემა შენ? ლაიქები დავცხოთ 40,000 ავიდეთ რა. კარგად უნდა იყო თემო. დავალაიქოთ, დავალაიქოთ 40,000 კ დავდოთ ყველამ ჩააჭირეთ ხელები. თითები. ტიკ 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 ტიკ. ნინი, ძალიან დიდი მადლობა. უდიდესი მადლობა. ჭაღი სად შევიძინე პირადში მომწერე. და გიპასუხებ. შევწუხდი უკვე ამ ჭაღით. მელენკა რა შვები? ლაივში ვარ. მიცანი იმედია? მოიცა აბა. ვერა. ვერ გიცანი. ხო, ნინი ამ ჭაღზე არის ერთი ამბავი ლაივში. ამას უფრო ხედავენ ვიდრე მე. По морю лодочка плыла, погода тихо любая. Её течение. მადლობა, მადლობა ძალიან ძალიან დიდი. ჭაღთან დაკავშირებით წერთ გაეგარე ზუსტ. ელენკა, ანუ ვერ ვადიდებ ფოტოს პაპს და ესე ვერ გცნობ შორიდან. პატარაზე ჩანს სურათი და ვერ გიცანი. ამდენი კომენტარის დაწერას პირდაპირ დაწერე ვინ ხარ და გიცნობ. პაპუნაშვილი. ეს უდიდესი ჭაღია, რეალურად ამ ოთახისთვის არ არის. ყველაზე დიდიანია, 12-იანი არის. პროსტა მე მიყვარს ძალიან დიდი ჭაღები და ძალიან დიდი განათება და ამიტომ ვიყიდე, მომწონს დიდი ჭაღი. და შესაბამისად თორე ისე. პრივეტ ენა. რა ხარ? ჩვენ როგორ ხარ? კარგად, კარგად, ასე გართაც არ გავარ, ასე თქო, ბაზარებაა. არა უშავს, თეო, გადარჩები. რატო რას ქვია, რას თქო გეზარება? არა, ვერ დავწვი, ვერა. ბატონო. პრივეტ, შენ როგორ ხარ? მეც კარგად ვარ, საბა, მეც კარგად. არ ვიცი გოგო, სადაა? თამო, ვაიმე. კი, მიყვარს რუსულებიც. გოიმობა, ხო? არა ვინ ხარ? ო დამიუთეთ ხოლმე რა ასე, ყოველს როგორ ნა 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 ნა. დღეს ნამდვილად, ანუ ვ ვ ვ ვ ვ ვ რა გინდა? ვინა გაქრე აქედან სამუდამოდ? ჰა? თუ გინდა არ გვაქვს პრობლემა. ლა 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 აუფ, მიდი. ვერ მივალ. ოკეი. ბლოკით გაგისტუმრეთ ჩემო კარგო, მშვენიერო. ლევ, მადლობა. როგორ ხარ? იქ სამი გვერთვება, იქ ჩავრთოთ. ნა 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 ნა. არა, 10 ქულაო. რა ის 10 ქულა? მეც კარგად. ისე კარგი რომ ეგ არც კი შენ შევგოთ კამერა დავყავი, კარგი ხარ ნამდვილად. მადლობა. გიხარ და უფლისგან ცალ. აუ, გაიხარე, ძალიან დიდი მადლობა მიყვარხარ. შენც დალოცვილი იყავი მიყვარს ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ პოზიტივის გამოცემა თუ გადმოცემა და მიცემა ადამიანებზე. რატომ ველოდები ელენკამ იცნოს ის ბიჭო, ნეტა შენ მოგცლია ელენე. მადლობა ნეტა ჭახი მინდაო. ათიანი ვარდი გვინდა, არ გვაქვს? დღეს რაღაცა მკვდრები ვართ. ვარდებს მე ნამდვილებს თუ ვაჩუქებ ხოლმეო. კარგია მერე. აჩუქე. ვინ დაგიშალა? ანუ იმ კატეგორიას არ მიეკუთვნები ხო? აი ვარდებს ვერ ვაჩუქებ რა, თუ რაღაცა რო იჭიმებიან ხოლმე. გეგონება ტეხავს. No, გოგონი მადლობა. მაგრადა ის გოგო მოხუცი ხარ ყავს იტოქშიო. ნიტუშა ვის მიყვარხარ? ნიკუშ შემოგრალება.. თქვი ეხა მოყევი წვიმაში შენ ყვები. შენ რა გქვიაო? მე მეუბნები გოგო. მადლობა. კი, ძალიან, ძალიან, ძალიან კარგი იყო. მადლობა, ზეხმა, უღრმესი მადლობა. We'll soon be coming. ანა მარია ექსი მოქცა. ექსი მოქცა. რა მაწერია რა ქვია, დავცე ხო რა ერთი ვარდი შეგივსია. აი, ეს დავაჭირო და ხეჭა. გუკა ნახე რას ვჭამ. დეიდა ჩემ და გუჩი, გუჩი, საიდან მოიყვანა? კარგად, დეა, შენ? რამდენი ხანია არ დამინახი ხარ, გოგო? ხასიათზე მომიყვანოს უფრემ შოკოლადმა. თან კოვზით ვჭამ იმენა, კოვზით. მეც დიაკო. ოქროს გოგო ხარ შენ.